საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ჭაბუკთა შორის მინდვრის ჰოკეიში დასრულდა. ფინალში ერთმანეთს ბათუმისა და ქუთაისის გუნდები დაუპირისპირდნენ, რომელშიც გამარჯვება ბათუმელმა სპორტსმენებმა მოიპოვეს. ბრინჯაოს მედლის მფლობელი თბილისის გუნდი გახდა, რომელაც მესამე ადგილისთვის ბრძოლაში აბაშა დაამარცხა. ფინალურ ეტაპს გიორგი წეროძე დაესწრო. Ძლიერი წვიმის მიუხედავად ჭაბუკთა შორის საქართველოს ჩემპიონატის ფინალური შეხვედრა არ გადადებულა. ფინალში ერთმანეთს ბათუმისა და ქუთაისის მინდვრის ჰოკეის კლუბები დაუპირისპირდნენ. შეხვედრის პირველი ნახევარი ბათუმელთა გამარჯვებით ანგარიშით 1-0 დასრულდა. Მეორე ტაიმში ბათუმელმა სპორტსმენებმა მოწინააღმდეგის კარი ორჯერ აიღეს, თუმცა ქუთაისის კლუბმა შეხვედრის ბოლო წუთებში ორივე გოლი გაქვითა და შედეგი მინიმუმამდე შეამცირა. მატჩი საბოლოოდ 3-2 დასრულდა. ბათუმის მინდვრის ჰოკეის გუნდმა ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ძალიან რთული თამაში იყო, იმიტომ რომ ორივე ძლიერი გუნდი ვართ. ყოველთვის გვიწევს ფინალში თამაში და ეხლა ჩვენ მობილიზებული ვიყავით ყველანაირად შევესადეთ, რომ გაგვეხორცლებია გამჭოლი პასები, ჰქონდა დაგეგმილი გადათამაშებები და ამის მეშვეობით ჩვენ გავიმარჯვეთ. მოწინააღმდეგე გუნდი ძალიან ძლიერი იყო და ზოგადად ამის რალი იყო, რომ დავმარცხეთ. თორე სხვა თამაშები ყველგან წარმატებას მივახდეთ და სხვა თამაშები ძალიან კარგად. ჩემპიონატში თბილისის, ქუთაისის, აბაშის, ლანჩხუთისა და ბათუმის ორი გუნდი ასპარეზობდა. ბრინჯაოს პრიზი ორი თბილისის გუნდი გახდა, რომელმაც მესამე ადგილისთვის ბრძოლაში აბაშა დაამარცხა. სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მინდვრის ჰოკეი მასობრივი სპორტის ერთ-ერთი პრიორიტეტული სახეობაა და სამომავლოდ ამ სახეობის პოპულარიზაციისთვის არაერთი ცვლილება იგეგმება. მინდვრის ჰოკეი ზოგადად საზოგადოებამ არ იცის თუ არსებობს აჭარაში ესეთი ჯგუფი, ესეთი სახეობა, ამიტომ უნდა მოახდინოთ ამის განვითარება, იმიტომ რომ მინდვრის ჰოკეი მოგეხსენებათ არის ოლიმპიური სახეობა და ამისათვის ჩვენთვის რაც ყველაზე მთავარია მასობრივი ჩართულობა აქვს, მასობრივი დატვირთვა და რა თქმა უნდა მაქსიმალურად შევესწრებით, რომ კიდევ უფრო მეტი ხელი შევეწყო. Თუ ყავდა ჩვენ სტატისტიკურად დაახლოებით წლის განმავლობაში 10-დან 20-მდე ბავშვი, დღეს ეს რაოდენობა და კონტინგენტი გაზრდილია დაახლოებით 40-მდე ამ ეტაპისათვის. Და ვიმედოვნებთ, რომ ეს სპორტი ასეთი მრავალი ჩატარებული ღონისძიების შედეგად გახდება პოპულარული უფრო საქართველოში. საქართველოს პირველი ჩემპიონატი მინდვრის ჰოკეიში 1974 წელს ჩატარდა. მაშინ ჩემპიონის ტიტული ბათუმის კლუბმა მოიპოვა. ზუსტად 40 წლის შემდეგ საჩემპიონო თასი ბათუმელმა სპორტსმენებმა ისევ დაისაკუთრეს.